ვიჩო ეს მე12 კლასი დავამთავრე და ხარ ავკი. მოდი ისეთი რაღაც გავაკეთოთ რაც არავის გავაკეთებია. გასგულდეს. გავური. ეი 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 და კლასი შეფათმაური. ეფსი ჯერ გახმარცხნი. Let's go დავიწე. ჰატეს და ტიჩი ბეშია, ყველა რაღაც ისო სტატია, ნახე კი კლასი რა დღეშია, მოდი შემოიარე კარეს უღია, ბოლოზარია შენთვის ვერგერთა, ბოლოზარია ნურა ფლის გეშენია, ბოლოზარია შენთან ავა შენთან, ბოლოზარია სავლის ბოლო კეთილია, გავიხსენებ ექსკურსიას, ქალბატონმა წყლის მაკივრად, იმდენი არაყი დალია, რომ წოს ეძახო და დათოს, თორდეი და სტატუ ეს მოგონება გახსოს მე ხუთეში გელოდებით ბოლოზარია ბიჭებს გონს ასეთი ტაქტიკა გაკვეთილიდან გაგდება არ გვინდა მასავლებლებს მე ხუთებით კლასში რჩებით ჩუმანჯდებით და მეგებრის დაკვეთით სკოლში შევდივართ ჩუჩებით პიჟამოებით და პლედებით ინგლისურის დაკვეთილს ვესწრებით ჩვენ გვაქვს გვაქვს ბოლოზარი გვაქვს სიმღერა თუ მოისმინეთ მოგონებებს გავხვევ თავს თავს ჩვენი ზღაპრის თავს მე ხუთეში გადავშლი სკოლის ბოლო თავს რისკიანი ხარ უფ მაგარი მითხარი რად ახლავე კეთხო ვაცდენ შატალო დაგეგმილია ბიოლოგიაზე გადაწერა ჩემი სტილია მოიცა არ შეიმჩნიო გონი და გვინახა მას წმავსიო ე დაიცარა ვიცემ შვიდად მოიცარა ე მოვიდა სად სად ყველას რაც გვინდა არის მართვის მოწმობა ნუ კიდევ რა თქმა უნდა უნიში ჩაპარება ბარიბაში ვიქნები თუ სკამიდან კიდევ ერთხელ განმოვარდებით მეც მიყვები შენ ცეცემი ჩვენებური დომინოს ხა პრინციპი ბოლოზარია შენთვის ვერგერთა ბოლოზარია ნურა ფლის გეშენია ბოლოზარია შენთან ავა შენთან ბოლოზარია სავლის ბოლო კეთილია